يعني مسؤول كنا جاي دكتور مسؤول أي ما და სათავეთო საგუშაგოზე ვინც არის ისინი ხარ დაჭირეს გავაკეთეთ ეს კონტურიდან შემდეგ ჩავდივარ ხევში ეს სამი რო დაგვემატა ვიქნები 19 და თავის ელემენტებზე შეასწორებენ ამ ბზანებას შემდეგ ეს გარშემო მდგომარეობაზე მოძრაობაზე მოწმეამდეგ ის შემდეგ მოხდება საცხლერე უკვე მოხმედებაში ერთვება მოერიშე ელემენტი სანამ მე არ გეტყვირო ცეცხლი შეწყვი და შენ ცეცხს არ აწყვეტავ ყველაფერი ხდება ჩატარდა რეიდის ოპერაცია. რეიდის ოპერაციის დროს მოხდა მოწინააღმდეგის ობიექტის აღმოჩენა, მასზე თავდასხმა, ინფორმაციის ამოღება ობიექტთან, უკან დაბრუნება. ეს ოპერაცია შესრულდა მაღალ დონეზე. ჯარისკაცებმა აჩვენეს ინდივიდუალური მომზადების მაღალი დონე და დავასრულეთ ამით ეს სამდღიანი გასვლა ამ სიტუაციური სწავლებით. რომელიც შემდგომში გამოგვადგება სამომავლო ოპერაციებისთვის. სამი დღის განმავლობაში ვაკვირდებოდით სწავლების მიმდინარეობას პრაქტიკულად, რაც პირადმა შემოდგენლობამ თავი გაართვა ყველა საკითხს, ყველა განვლილ მასალას, რაც ჩაატარეს და პირადი შემოდგენლობა შეფასდა დადებითად.